გამარჯობა მეგობრებო, მოდით ავირჩიოთ შარვლები. მე მგონი ძალიან კარგები გველის, ამიტომ მოდით მანამდე დალაიქე და წავიდა. რა თქმა უნდა, 500 ლაიქის მერე აუცილებლად იქნება მეორე ნაწილი. მოდი აბა ვნახოთ. შორტებია, სახლის შორტები ან რაღაცა სავარჯიშო ვარიანტი. კაი, მე-6-ზე იყოს, პრინციპში მეც მაქვს ზუსტად მასეთები. აი ესეთი ძალიან ალა ჩაჩაჩული შარვლები არ მიყვარს. მე-9-ზე იყოს. მე პირადად, ჩემი აზრია პირადად, არ ვამბობ, რომ ყველას ასეთი აზრი უნდა გქონდეს, მერე არ მომწეროთ რატომ ესე და რა ისე. ესეთი სქინი შარვლები მაქვს და მიყვარს, რა ვქნა, ვიცი რომ მოდაში აღარ არის, მაგრამ მიყვარს. ესეთი ბერმუდები არა მაქვს, თუმცა ვთვლი რომ კომფორტულია სახლის პირობებში, ან სადმე სასირბილო ეზოში, რატომაც არა. აი ესეთები არა მაქვს, არც მქონდა და ნუ პრინციპში არც მიხდება, მე ვთვლი მერვეზე. არც ასეთები მაქვს, მაგრამ როდისღაც მქონდა, მოდი მარტო მაგის გამო მეხუთეზე დავაყენოთ. ეხა ჩემი აზრით ბევრი კარგი უნდა ამოვიდეს, იმიტომ რომ ერთი მაქვს მხოლოდ ცუდი, ასე რომ მოდი აბა. მესამეზე იყოს ეს, იმიტომ რომ ეგეთი სპორტულები მაქვს. ესეთებიც მიყვარს და ვთვლი რომ ძალიან კომფორტულია, როგორც ყოველთვის პირველი და მეათე დამრჩა, არ ვიცი რატომ რჩება მასე. ასეთი მოკლე შორტები უკვე საჩემო აღარ არის, იმიტომ რომ იმიტომ მოკლედ რა და პირველზე იქნება. აუ, როგორ მიყვარს ესენი, ძალიან მიყვარს შლაქსის ვარიანტი, ზემოდან რომ მოტკეცილია და მუხლიდან რო გაშლილია. აუ, ჩემი ოცნება ესეთი ჯინსი ვიპოვო. თუმცა ამდაგვარი მაქვს, მაგრამ მინდა მაინც რომ რაღაცა უფრო ლამაზი ფერის რო იყოს. მოკლედ ბევრი ლაიქები და კომენტარები მე პირადად ძალიან მომეწონა, იმედია შენც. მოდი აბა ერთად ვითანამშრომლოთ და ვნახოთ რა შედეგზე ავალთ.